რას გეტყოდა ახლა? არაფერს. რატომ? იმიტომ რომ კონკრეტულად არ უნდა რომ გრძნობაზე გელაპარაკოს. არ არის ის მომენტი, რომ აი ხმას არ გცემს, არ უნდა შენთან საუბარი, მაგრამ რას გეტყოდა, ვისაც მელოდინი გაქვთ, რომ გრძნობაში გამოტყდება, ან რამეს სასიკეთო იტყვის ამ გრძნობის მიმართ, ამით ვიტყვი, რომ არა, არაფრის თქმა არ სურს ჯერჯერობით. მოდი ვნახოთ ერთი გრძნობა გაქვს? რატო ეწინააღმდეგება ეს ადამიანი დღეს ამ ლამაზ გრძნობას? მართლა გრძნობა დამალულია. მაქსიმალურს აკეთებს, რომ დადუმდეს, არაფერი არ თქვას და ერთი სიტყვით ეს არის მისთვის ძალიან ესეთი ხელშეუხებელი თემა. არ სურს ამ ადამიანს ამაზე ლაპარაკი. მე ვიტყოდი იმას, რომ გრძნობის უფრო ეშინია. კარგი გრძნობის თუ გეშინია, მოდი მაშინ ვიკითხოთ. გინდა ეს ურთიერთობა? კი. უნდა, მაგრამ ერთბაშად არ უნდა რომ გაიხსნეს თქვენ.